მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ბატონ ირაკლი ოჩიაურის პერსონალურ გამოფენაზე. მე გახლავართ პკტ-ის ჟურნალისტი თამთა ტრაპაიძე. შევეცდები გავესაუბრო ბატონ ირაკლის და აქ მოსულ სტუმრებს. ბატონო ირაკლი, პირველ რიგში გილოცავთ დაბადების დღეს. მრავალს დაესწარით ღმერთმოსულ ჯანს აღადაბენიერად გამყოფოთ. ძალიან დიდი მადლობელი ვარ, თუმცა მართლა მოსალოცია 91 წლის შევსრული, ესე იგი ამდენ ხანს სიცოცხლე მართლა ყველას არ უწევია თქვენ ღმერთმა 100 წელი გაცოცხლოთ. დიდი მადლობა. არა ერთი გამოფენა გქონდათ საზღვარგარეთ. კიდევ თუ გეგმავთ გამოფენებს საზღვარგარეთ? გამოფენებს საზღვარგარეთ პირადიც მქონდა ჯგუფურ გამოფენებში უფრო ბევრში მიმიღია მონაწილეობა, მაგრამ ეხლა არც ინტერესი მაქვს, არც შეძლება მაქვს და არც არავის აინტერესებს ეს ტრადიციული მხატვრობა და დღევანდელი ახალგაზრდათა ან ახალი თაობისათვის ეს მოსაწყენია ყველაფერი. აი მოდერნის ელემენტს თუ შეიცავს მხატვრობა ან პოსტმოდერნი ან რა ვიცი რამდენი მიმდინარეობა აი ის იზიდავს დღეს ხალხს და ამისანა გამოფენები აღარავის აინტერესებს. მე ისიც კი მიკვირს რომ აი ხალხი მოდის რომ ნახონ ეს უკვე ტრადიციული და მოდიდან გასული მხატვრობა თქვენ უჩემოდაც კარგად ხედავთ. არაჩვეულებრივი ნახატები გაქვთ და ამ ნახატებით თუ ცდილობთ რომ საზოგადოებას რამე უთხრათ? ეხლა თქვენ თავაზიანობა გალაპარაკებთ. არა, რას ლაპარაკობთ? მეც დიდი მადლობა. მადლობ თუ თქვენ საბეჭდილება რამე მოახდინა ძალიან სიამოვნებს. რამის თქმა ხომ არ გინდათ ამ გამოფენით? ამ გამოფენით? საერთოდ რას ამბობთ გამოფენა? ეხლა რამე მიზანმიმართული ამ გამოფენას ან და რამე მახასიათებელი ისეთი რომ აღსანიშნავი იყოს, არა მაქვს. ერთადერთი რასაც მინდა ცოტა ყურადღება მივაქციო და უფრო მაყურებელმა და მსმენელმა მიაქცეს ყურადღება ეროვნული ნიშანი მახასიათებს. მე მგონია ეს რომ ცოტა უფრო ეროვნული ვარ ვიდრე თანამედროვე მხატვრები არიან. გინდათ ჩემი თაობის მხატვრები. ეხლა ისეთი დიდ მხატვრებს ქართველებს როგორც წინათა 20-იანელებზე გუდიაშვილზე კაკაბაძეზე, შევარდნაძეზე, მაგებზე არ ლაპარაკობ, აი ჩემი თაობა ეროვნული ნიშანი არ გქონდა. აი ზურანი ჟარაძე, ედმუნდ კალანდაძე, ეს კიდიდი მხატვრები, დანარჩენებიც დიმა ერისთავი ეროვნული ნიშანი არ გქონდა და მე თუ თავს არ ვიტყუებ მე მგონია რომ ეს მე ცოტა მეტი მაქვს ვიდრე სხვა მხატვრებს. ერთადერთი აი ეს რაც შეიძლება რომ თქვა ჩემ გამოფენაზე. დანარჩენი მე პოლიტიკური ინტერესები ყოველ შემთხვევაში მხატვრობაში არა მაქვს, ისე სულაც არა ვარ აპოლიტიკური. რა ვიცი, არაფერი, ეს გამოფენა არის სუფთა მხატვრული პოზიციებიდან და ამაზეა გათვლილი, ესე იგი აი ამ მაყურებლის ესთეტიკურ გემოვნებას. მეტი არა. რითი გამოარჩევდით საკუთარ თავს სხვა მხატვრებისგან? რითი განვაცხავე? აი რაც გითხარით. ეროვნული ნიშნი და დანარჩენი ეხლა ვერ ვიტყვი რომ ძალიან გავართ ეს 50-იანელები მაინც ერთმანეთისგან გამსხოდები და ეგ უკვე ეთყობა თქვენ თუ შეამჩნევთ აი ამ განსხვავებას სხვა მხატვრებისაგან
ეს იქნება სწორი პასუხი, ვიდრე მე რო ჩემ თავზე თქვა, რომ მე აი ამით ჯობი ვარ იმათ, ან თუნდაც იმათი ტოლი ვარ, ან ნაკლები ვარ. თავის თავზე ლაპარაკს, ფასი არა აქვს. მხატვრებს დიდი წარმოდგენა გვაქვს თავის თავზე და თუ ნება მივეცით, თქმის ვეღარ გავარჩევთ. რითი გამოარჩევდით დღევანდელ გამოფენას თქვენ სხვა გამოფენებიდან? ჩემ სხვა გამოფენებისგან? ნამუშევრების რაოდენობით. აი მერაბ ბერძენიშვილის ხელოვნების ცენტრში მქონდა გამოფენა და ამის მეათედიც არ მქონდა გამოფენილი. გალერეაში მქონდა მათი წლის წინ, მთელი გალერეა ავიღე, მაგრამ იქაც ამის ნახევარიც არ იყო. აქ ბევრი, აი ამით გამოვირჩევე ის. კიდევ სახლში მაქვს საკმაოდ დიდი რაოდენობა ნამუშევრებს, ჭედურობა სულ სახლში მაქვს. ხო და თქვენ ჩაუყარეთ საფუძველი მჭედლურ მხატვრობას. აპირებთ თუ არა თქვენი ნამუშევრების გამოფენას? ამ მჭედლური ნამუშევრები. თავის ქებაში ნუ ჩავმართვენ, მაგრამ მართლა ეგრე იყო. მე ვარ მჭედლური ხელოვნების დამწყები და აღდგენი, თუმცა ეს მიზანდასახურად არ გამიკეთებია. მე როცა ვიწყედი მჭედლურ ხელოვნებაში მუშაობას, არ ვფიქრობდი, რომ ამ დარგს აღვადგენდი. უბრალოდ ჩემთვის მუშაობდი ეს ჭედურ ნამუშევრებს და მე რაღაცნაირად თავისთავად გამოვიდა ისე, რომ მთელი ის შეიქმნა მიმდინარეობა ამ ახალი ქართული ჭედური ხელოვნების და ბევრი გამიჩნდა მოწაფე მიმბაძველი და ერთ პერიოდ თქვენ მაშინ დაბადებული არ იყავით, ძალიან მოდაში იყო ეს ჭედური ხელოვნება. ეხლა ისე ჩაქრა. 2-3 კაცზე მეტი აღარ მუშაობს ჩემი ჩათვლით. მეც აღარ მუშაობ ჭედურ ხელოვნებას. სახლში მაქვს ჭედური ნამუშევრების მთავარი ისა კოლექცია. აპირებთ თუ არა რომ გამოფინოთ ეს მჭედლური ნამუშევრები? კაცო. მომავალში თუ ხო ხედავთ როგორი მოხუცი ვარ. რაღა უნდა დავაფირო? კაცმა არ იცის სხვა ცოცხალი ვიქნები თუ არა. არა. არაფერს აღარ ვაპირებ, არც ინტერესი მაქვს. აი ესეც რაღაც მოულოდნელად მომივიდა თავში აი ამ გალერეის, კერძო გალერეის მოწყობა და ესეც რაღაცნაირად ბუნებრივად გამოვიდა, როგორ გითხრა და ეხლა რამეს ვაპირებდი ახალს არა. მაგის არც დრო მაქვს, არც ენერგია, არც შეიძლება. არაფერი გამოვიდა. თქვენ თქვით რომ დრო არ გაქვთ, რამე ნამუშევარს ხომ არ ასრულებთ და რამეზე ხომ არ მუშაობთ ამ დღეს? ეხლა ერთი კარგი თვისება მაქვს. თუ აი რო თენდება დღეს იმას კეპეში ხატვას ვასწავლდი, იქ აღარა ვარ. რო თენდება დღე თუ რამე არ დავხატე, დღე დაკარგულია ჩემთვის. ამიტომ ყოველ დღე მუშაობ. მაგრამ სხვა საკითხი ახლა სერიოზულ ნამუშევარს მე ვეღარ გავაკეთებ, დიდ ზომებს ვეღარ ვაკეთებ. აი ბოლო ნამუშევარი, აქ გრაფიკები თითქმის სულ ახალია. აი აქ კიბის თავზე არის ბიბლიურ თემაზე ეკლესიასტეს ფიგურა, და აღმოხდების მზე ეს ცნობილი ფრაზა. აი ეგ არის გაკეთებული დაახლოებით 2 თუ 3 თვის წინ. აი ყველა დიდი ნამუშევარი რაც ამ ბოლო დროს გავაკეთე. არაფერს ისეც არ ვაკეთე, მაგრამ არ ვფიქრობ, რომ უქმადძი ვარ. მართალია ესე იგი ყველა ადამიანის თვისება დაკარგული მაქვს. მხედველობაში მაქვს არა ადამიანური თვისებები, თქვათ პატივისცემა, სიყვარული, ქვეყნის სიყვარული, ხალხის სიყვარული, ეს გნობები ნორმალურად მაქვს. უბრალოდ აი მხედველობა, მეხსიერება, ვიღლები, ადვილად და აი ესეთი რაღაცები.
Belli puri faccia puri cicila Chante bijonjoli cicila una giuri cicila una giuri ora di dai abade ora di dai ora di dai რუსიდან თახაიშვილი. როგორი შთაბეჭდება დაგიტოვოთ დღევანდელმა? თოვანებული ვარ. ვიცნობ ბატონიების შემოქმედებას და ძალიან მომწონს და მაინტერესებს ეს ის ხელოვანი, რომელიც ყოველთვის ვითარდება და ყოველთვის რაღაც ახალს გთავაზობს და მithumetes ვარ ფაქტი. კიდევ აღთოვანებული, რომ ეს 91 წლის ასაკში მისი დიდი სურვილი იყო, რომ ქონოდა განერე, რომ თავის ნამუშევრები თავის შემოქმედებას სრულად ეჩვენებინა საზოგადოებისთვის და ეს განხორციელდა. თან ეს არ არის, რომ ვიღაცამ დააფინანსა ან რაღაცა მოხდა. არა, ეს ოჯახმა საკუთარი სახსრებით მოახერხა და გააკეთა, გაგვიკეთა ჩვენ ქართულ საზოგადოებას ასეთი საჩუქარი. დიდი მადლობა მათ ამისთვის. ეს ამა გამბაჭიძე გახლავს მხატვარი ირაკლის მეგობარი. პირველ რიგში როგორც მხატვარი, როგორ შეაფასებდით დღევანდელ გამოფენას? ესე იგი ძალიან ბევრს მუშაობს. ძალიან ბევრს მუშაობს და არაჩვეულები ნამუშევრები. ის დიზაინერიდან მეგობრები. რომელიმე ნახატზე ხომ არ გაიხსენებდით საინტერესო ისტორიას? არა, მე თვითონს ყველა ნამუშევარი ნახე. ეს საიდან მოხდა ეს მეუცხარი? კაი ხნის ნახატული გაქვთ. აი ბატონში ნახმალე ანჯიტოა. არა, ძალიან ბევრი მუშაობია. მეუცხარი ღამეს მუშაობ, ალბათ აგიზე დავწერთ. აგარი რომელი კაცია რა, და დიდი მხატვარი. გიორგი ჯავაბაძე. ირაკლი ოშაურის დისშვილი. ძალიან საინტერესოა. როგორ შეაფასებდით დღევანდელ გამოფენას, როგორც სხვა თვალით? ძალიან საინტერესოდ მიდის და ალბათ ჯერ არ დასრულებულა კიდევ უფრო მეტი ხალხი. დიდი მადლობა და როგორც დისშვილი, ისე როგორ შეაფასებთ? ძალიან საინტერესო იყო თვითონ ძმების შეხვედრა. გაამართლა თუ არა შენი მონოლოგი დღევანდელმა გამოფენამ? გადააჭარბა. ძალიან საინტერესოა, იმის რომ მიხედავთ რომ თითოეული ნახატი ჩვენთვის ნაცნობია და საყვარელი. ძალიან საინტერესოა, რომ ერთად წარმოდგენილი არასდროს არ მინახავს აქამდე. მაგრამ ყოველთვის საინტერესო იქნება, რომ ერთი შემოქმედის 50 წლის მანძილზე შექმნილი სხვადასხვა ტექნიკით ამდენი ნახატი არ უძმა პირადად არ ვიცი თუ ეს არის საკმაოდ. პირველ რიგში მაინტერესებს როგორ შეაფასებდით დღევანდელ გამოფენას როგორც ოჯახის წევრი? მე ძალიან არაობიექტური ვარ ბიძაშემის ნამუშევრების მიმართ. ძალიან მიყვარს თითოეული ეს ნამუშევარი, ამ ნამუშევრებში ვარ გაზრდილი და ამიტომ შეიძლება არ იყოს ძალიან ობიექტური ჩემი შეფასება, თუმცა მე მგონი ობიექტური შეფასებელი სიტყვის რომ გამორჩეულია საკუთარი ინდივიდუალური ხელწერით და ირაკლი ოჩაურმა დიდი კვალი დაამჩნია ქართულ კულტურას ზოგადად ამ ბოლო პერიოდის. რას გძნობთ, როდესაც აი ამ ნამუშევრებს, მისი თავიდან ძველ ნამუშევრებს, ახალ ნამუშევრებს, ანუ ყველა ნამუშევრებს ერთად რომ ნახულობთ? სიამაყეს, სიხარულს, სიყვარულს, ბიძაშემის მიმართ, ყველანაირად დადებით ემოციას მანიჭებს ეს ნამუშევრებიც და თვითონ ეს ფაქტიც, რომ ის კიდევ ბევრს მუშაობს, ძალიან აქტიურია, არანებებს თავს მუშაობას და მიუხედავად ხანდაზმული ასაკისა, არის აქტიური, როგორც შემოქმედი, ასევე მოქალაქე, ასევე პიროვნება. ლელა ოჩიაური, ხელოვნებად მცოდნე. როგორ შეაფასებდით, როგორც ხელოვნებად მცოდნე დღევანდელ გამოფენას? როგორ შევაფასებდა, უნდა გითხრათ, რომ თვით ჩემთვისაც კი რომელიც მთელი ცხოვრება ამ ყველაფერს უყურებს, იმიტომ რომ მხატვარი ირაკლი ოჩიაური მამიჩემი გახლავთ, ჩემთვისაც კი ბევრი რამ იყო მოულოდნელი და ძალიან შთამბეჭდავი. ის
რაც აქ არის თავმოყრილი, ეს არის მცირედი ნაწილი იმ ნამუშევრების, რომელიც მხატვარს გააჩნია, რომელიც ყოველდღიურად ივსება ახალ-ახალი ნამუშევრებით, მაგრამ აი აქ რაც ამას თავი მოიყარა ამ გამოფენო სივრცეში, მის მიერვე არის რაღაცნაირად გადარჩეული და ის ნამუშევრებია წარმოქმნილი, რომელიც მისი აზრით გამოხატავს მთლიანობაში მის შემოქმედებით სტილს, ხასიათს. ეს არის სხვადასხვა პერიოდში, ძირითადად მართალია უფრო ბოლო პერიოდის ნამუშევრები, მაგრამ მაინც შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის რეტროსპექტიული ექსპოზიცია, რომელშიც წარმოდგენილია ისევ და ისევ მისი გადაწყვეტილებით მხოლოდ ფერწერა და მხოლოდ გრაფიკა. ამიტომ მას იცნობენ ძალიან კარგად როგორც ჭედური ხელოვნების ოსტანს, მაგრამ ნაკლებად იცნობენ როგორც ფერმწერსა და გრაფიკოს. და მეც ვეთანხმები, რომ აი ეს ნაწილი ირაკლი ოჩიაურის შემოქმედების უნდა ყოფილიყო საზოგადოებისთვის ცნობილი. მართლა ბევრი რამ არის, ბევრი პერიოდია, ბევრი სტილია, თუმცა მაინც საცნობია ავტორისეული ხელწერა, ისევე როგორც ნებისმიერ ხელოვანის შემთხვევაში. კიდევ რასაც მინდა ხაზი გაუსვა და ძალიან კარგი იქნება, თუ ამ საგამოფენო სივრცეს ხშირად ეწვევიან ახალგაზრდები. ამიტომ მისი მიზანიც და მისი სურვილიც იყო ის, რომ ნახოს ის ყველაფერი, რაც ხდება, რაც ხდებოდა მთელი, არ ვიცი, მე-20 საუკუნის 50-იან წლებიდან დღემდე, ერთი მხატვრის შემოქმედების მაგალითზე და რაღაცნაირად გაეცნოს მთელ ეპოქას ქართული სახვითი ხელოვნების. აი ამ წილად ვფიქრობ, რომ ექსპოზიცია შეიძლება ძალიან ისეთი კონცეპტუალური არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც მცდელობა იმის, რომ ეს ყველაფერი გამოჩნდეს და აისახოს. მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ეს გამოვიდა ეს ამბავი და აი ამითაც ალბათ გამოვარჩევდი აი ამ სივრცეს, რომელიც დღეს იხსნება და ყოველთვის იქნება მსურველის და დაინტერესებული ადამიანებისთვის ღია. არა, მე ვარ ძალიან ბედნიერი, რომ აი ეს დღესასწაული მოუწყვე, იმიტომ რომ აქამდე ნანახიც არ ქონდა ეს ყველაფერი. საიდუმლოდ, პრინციპში საიდუმლოდ გამოდის. კი, ვაკეთებ, ვეუბნებოდი ეს რაღაცა ესე, მაგრამ აი დღეს ნახა პირველად თავის საკუთარი შემოქმედება, რაც წლების განმავლობაში აქვს შექმნილი და ძალიან ბედნიერია და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი სიხარული მივანიჭე. და ეს ალბათ მთელი ცხოვრება კიდევ, არ ვიცი, 100 წელს ვუსურვებ, რომ იყოს და კიდევ შეექმნას, რასაც აქამდე ქმნიდა და აკეთებდა. თუ გაქვთ სამომავლოდ რაიმე გეგმები სხვა დანარჩენ ნახატებთან და ნამუშევრებთან დაკავშირებით? არა, გეგმა როგორ არა გვაქვს, უბრალოდ უნდა ჩაისვა 300 ნამუშევარია კიდე მოსაწესრიგებელი. უბრალოდ თუ ფართიც აღარ არის, ასე შეიძლება ეს ყველაფერი დაიკიდოს და რომ საზოგადოება მიხილოს და ნახოთ ეს მომავალი გვიჩვენებს. ეს ნელ-ნელა ალბათ ამას გავახორციელებთ და თუ მუზეუმად გადაიქცევა ოდესმე იქნება ძალიან კარგი, რომ ეს ფართო საზოგადოებამაც იხილოს მისი შემოქმედება. მე ვარ ეს და ჩემი ახალგაზრდობაში. თქვენთვის უცნაური იქნება ხამსუნის აღმოჩენა ამ ფრესკაში. კნუტ ხამსუნი რა უნდა აქ ვფიქრობდა რა, მაგან იმოგზაურა საქართველოში მაგისის ნაპრალები ზღაპრულ ქვეყანაში ხამსუნის. ისე აქვს საქართველო, რომ თვითონ არ ჯერა რა ქვეყანაში მოხდა. იხოდა ამის გამო აქ მოვახედე. მართალია ხელსურეთში არ იყო, მაგრამ ახლოს ჩაუარა სამხედრო. აი ეს გაბრიელ ჯაბუშანური წერებიანი კაცი რა ის. ეგა იქით ვადობალიაურია ეს წერლები, ეს პოეტი იყო, ეს მწერალი იყო. იმის იქით არის თომა ბალიაური, ქაქვცა ჩოლოყაშვილის რაზმელი იყო. 18 წლის მოკლეს ჩეკისტებმა. იმის იქით არის ვაჟა-ფშაველა და იმის იქით არის ერთი ფშაველი იყო და ან კარგი კაცი იყო ბიჭურ ბადრიშვილი.
მაგრამ ეგ მე მახსოვს დანარჩენები ჩემს მე აღარავის გახსენდება ეგ ამბავი. მოდერ კობერიძე. ილეთა ჯვაზის პრემიის ლაურეატი, ნიკოლ ორქიპაინძის პრემიის ლაურეატი, წერალი. ბატონო ნოდა, როგორ შეაფასებდით დღევანდელ გამოფენას? იცით როგორ კი ვიხილე ეს დიდი კონსტანტინე გამსახურდი გამახსენდა. დიდოსტატში რომობს ჭეშმარიტად უკვდავია შემოქმედი ნამუშევარი შემოქმედი ეს ნამუშევრები მარს უყურებ უნდა კიდევ რაოდენ დიდი სიმართლე თქვა ბატონო კონსტანტინემ რომ ჭეშმარიტადკვდავია ბატონო ირაკლის ნამუშევრები ის ხილვის დროს ირაკლის ნამუშევრებს უყურებ ბატონო ირაკლის ცხოვრება შემოქმედება ამავე დროს ამასეთი კნილები შექმნა საოცრად მახანიჭერი ერის შვილს შეუძლია ერის შვილს და მე ერის შვილი ხოს 91 წლის არის და მე ბედნიერად დაწყავს რომ მქონდა ღირსება და ბედნიერება რომ ეს მე ხილად ხეთან ერთად მადლობა თქვენს მადლობა ბატონო საქართველოს მოშეუძლია ესეთი შვილების გაჩენა და აღზრდა მე ბედნიერ კიდევ ერთხელ ვამაყობ ჩემი ერით ისინიჩით მისი გაქანებით ალბათ სპეციალურად თქვენთვის მუშაობდნენ თამთა ტრაპაიძე და თემურ ლაგვილავა. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.